მოგესალმებით კოლეგებო, თქვენთვის მუშაობას აგრძელებს ხათუნა ყოჩაშვილი. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რადგან დარჩები თქვენ თვითონ მოგებული. თქვენ ნახავთ პირველები ყველა სიახლეს. დავლება 29. ყველა სკოლა შეიძლება არ ჰქონდეს მდიდარი სასწავლო რესურსი, თუმცა ასწავლა შეუძლია მის ხელთ არსებული მასალა ისე გამოიყენოს, რომ ის მასწავლებლისთვის, იმ რომის მოსწავლისთვისაც საინტერესოც გახდეს და მრავალფეროვანიც. ჩამოთვლითაგან რომელია ყველაზე ნაკლებად ეფექტიანი ხერხი იმისთვის, რომ მასწავლებელმა სასწავლო ტექსტი, როგორც რესურსი მოსწავლეებისთვის მრავალფეროვანი და საინტერესო გახადოს. ა. მასწავლებელი აწყობს კლასში დისკუსიას, რომელიც მიმართულია მოცემული ტექსტის საკვანძო საკითხებს. დისკუსიის მოწყობა ძალიან ეფექტური ხერხია, მოსწავლეებს ასე დისკუსიის საშუალებით განხილული საკითხები ძალიან დიდხანს ამახსოვრდებათ. ამიტომ თვლი, რომ ამ შემთხვევაში ეს არ გამოგვატყდება. ბ. მასწავლებელი სთავაზობს მოსწავლეებს მოცემული ტექსტი კლასში როლური თამაშის გამოყენებით წარმოადგინონ. ისევე როგორც დისკუსია, როლური თამაშიც ერთ-ერთი საუკეთესო ხერხია იმისათვის, რომ ბავშვებში მკვიდრად ჩავაშენოთ სხვადასხვა ემოცია, ტექსტი და მსჯელობის კარგ საგნად ვაქციოთ. ამიტომ არც ეს არ გამოგვატკება. გ. მასწავლებელს ტექსტის მონაკვეთები გადააქვს ბარათზე და მოსწავლეებს სხვადასხვა კუთხით მათ განხილვას ავალებს. რა თქმა უნდა, ესეც საინტერესო ხერხია. და დ. მასწავლებელი ავალებს მოსწავლეებს აფსესებად დაყოფილი ტექსტის დასწავლას მათივე მეტაკოგნიტური უნარების შესაბამისად. ანუ მხოლოდ ტექსტის გასაპირება ეს იქნება აფსაცებად დაყოფილი თუ მთელი ან თავახზე მოცემული. არსებითად ვერ ცვლის ინტერესების სფეროს მოსწავლეებში, ინტერესების დონეს ვერ ცვლის და შესაბამისად აი ეს ყველაზე მოთ ჩამოთვლილი ხერხიდან ყველაზე ნაკლებად ეფექტიანია. ამიტომ 29 დავალების პასუხია დ.